შვილს რო რაღაც ტყივა, როგორია მაგ დროს? მე ეგ ამიქ, აი სიტყვა შიში იაპონელებმა მასწავლის რომ არ არსებობს. არ უნდა დაბადო შენში შიში. არაფრის. თუნდაც ინტერვიუს მიცემის, თუნდაც სიყვარულის აღზრდის, თუნდაც მემსის გაკეთების, ან რაღაცა რეკორდზე იმის ბირთვის, არა. ეგ ამიქ რა, სამხედრომაც გამიქო, ამიტომ პირიქით მქონია შემთხვევა, რომ პატარაობისას ჩამოურტყია თავი და აწეხილა, არა და ჩემი მოდი მოიყვანია და გამიკერი, არ არის პრობლემა რა. მაგ კუთხით პირიქით არ უნდა დაიბდე, იმიტომ რომ ფორს-მაჟორ სიტუაციაში მე თუ კი სხვა შვილების შემელია ტატამზე, მოედანზე, რინგზე მივხედო, ისიც ჩემთვის იმ მომენტში პაციენტ ეს სამხედრო სფერომ, აი სხვანაირი ის გავიარე კურსები, იმიტომ მე ყველანაირი ჯარი მომიწია, ის ხო მაინც მაშინ ვარ დაბადებული, წინა საუკუნეში აღარ ვამბობ სად და ამან გამოიწვია ის რომ ეს მოხსნილი მაქვს. აი მართლა ნამდვილად და იგივე შეჯიბზე იმაზეც არანაირი პრობლემა არ არის იმაზე. ვარა და გუშინ ჩემ პატარა ვაჟს 10 წლის არის მეთქი რო თქვი, ცხვირიდან მოდივდა სისხლი და ერთი 10 წუთი ვერ შეუჩერე და მე ცუდად გავხდი და საერთოდ წავედი სახლიდან. არა შეგიძლია გეჭხვა, რატო ვერ უჩერებს ის? მე რომ არა მე პირიქით რომ ხედავ ავტყივილი გადის ხოლმე რომ იმიტომ რომ ეცედი იმდენად ღრიალებ ხოლმე რომ სადაც კინოში მაგნანახი რომ ტყივილი რო იყო რომ გაიქცეო და ეცე ამართალებს რა გუში პაციენტი იყო მოსული და მეთქი ახლა სად ნერსი უნდა გამეკეთებინა რა და აი სადა გაქვს მეთქი ვეძებ და უი აღარ ამტკივაო და ეგ არის მოგარჩინე მეთქი